არაფერ ცუდში. გაგიცვათ ღმერთმა ყველა. გაგიცვათ. აი ხარ. არის გასასვლელი ესე? აქედან იწყება? ხო, ესე. არ გვტარდება. გიორგი. აქა ვარ, კაცო, ბოდიშს გიხდი. დიდი ბოდიში. გიორგი სად არის? სად არის კადრები, ოპერატორები? გიორგი! გიორგი! იმისათვის მოსული რომ მე აიმე. ირაკლი. სად წავიდა კაცო, სად? ოპერატორები, ბოდიში. ცდილობ. ვცდილობთ, რომ ადამიანებმა გაიგონ, ადამიანებმა გოჩა. ადამიანებმა გოჩა. გულისხმა ჰყონ და გაფიქრდნენ რა აქ არის მოდი, ცოდვა და რა არის გართობა. ასე იყო სურვილი გარმახური მოგელოცა, მაგრამ გარმახურის მოსალოცად ჩვენ არ შეგვიშვეს იქ, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ძალით ვაპირებთ სადმე შესვლას. ჩვენ ძალით არ ვაპირებთ არცად შესვლას და და ის ფოტოაპარატი ეგლესია რო ძალადობრივი არასოდეს არ არის. ეგლესიის მოვალეობა არის შეგონება და ადამიანებს გააგებინოს, მათ გულის ხმა ჰყონ და იცოდნენ რა არის ცუდი და რა არის კარგი. ძალიან ცუდია, როცა ჩვენ თავს გვახვევენ და გვეუბნებიან, რომ აქ ჩვეულებრივი ფესტივალი, აქ არაფერი არ მოხდება, აქ სრულიად მხოლოდ მუსიკალური ფესტივალი. მუსიკალური ფესტივალები ტარდება ჩვენთან ძალიან ბევრი და ჩვენ არანაირი პროტესტი არ გამოგვაქვს. ძალიან ცუდია, როცა პარლამენტის პრეზიდენტი გამოდის და ჩვენ გვასწავლის და გვეუბნება, რომ მე უნდა გასწავლოთ როგორ უნდა იცხოვროთ სიამოვნებით. მისი სასწავლებელი არ არის საქართველო და არც ერთი ქართველი ადამიანი არ.